Monge sen biçim olan mazibada çimuk arkebom. Çimam şu ne yeribom? Tres çün gavakete drogut oval twist. Prognoz bir olar ikşi. Gavakete çün kariyerazı da finansı bize. Şimdik videos çalca ruku sigar uzakho. Erti kuyruz galmalı başı rukur kan vitar de ba. Tres ez kalı debi. Lakat bu itkoves. Muşa oba. Aver çiyem. Da... Nahut. Ra ხდება ეხლა და რა გველოდება და აქ რაღაცა არა მიგონა სხვა კალოდა არის. Კარგი. Ეხლა მე კალოდას ვამზადებ, მანამდე როგორც ყოველთვის მოგესალმებით იმათ ვინც პირველად შემოფრინდა ჩვენთან. Მე ვიყავი ვალენტინა ბარბაკაძე, მე ვარ კარმული ტარო ნომეროლოგი, ფსიქოლოგი, ენერგოპრაქტიკოსი. Და კიდე მაქვს რუსული არხებიც. Შეგიძლიათ ნახოთ რუსული იცით. Იკაცვდებ ზოგჯერ, იკაცვდებ ვიდეოს და შეიძლება რამე დაგაინტერესდებათ. Და ახლა ჩვენ გავაკეთებთ ჯერ გავაკეთებ სიგნიფიკაციას, ხო? როდესაც რო ეს თქვენი გაშლა. Თუ არა, თუ ინტუიციას ენდოთ ჩვენ დღეს. Მოდით ეს სტრავ ნახოთ. Არა, კაი, გავაკეთებ. Გავაკეთებ და მე როგორ იმიტომ რომ არ მინდა რა სხვადასხვა აი ძალიან გთხოვთ ჩემო სიხარულებო როცა მწერთ ხო პირადში არ მომწეროთ რომ თუ შეგიძლიათ მიმკითხავთ არ მიყვარს ეს სიტყვა მკითხაობა მე მიყვარს როცა ტაროს კითხულობ კითხულობ ხო ტაროლოგი ანუ ადამიანი რომელიც სწავლობს ანუ როცა მკითხავთ შენ არ იზრდები სულიერად აი როცა კითხულობ მაშინ კი ბატონო კი იზრდები და და კიდე რა უნდა გითხრა თქვენ დღეს დილა დავიწყე იმით რომ გითხოვდეთ თქვენს კომენტარებს იმით რომ ზოგჯერ ახლა ну არ არის იმდენი დრო ბოდიშს გიხსეთ რომ ვერ გპასუხობთ პირადად იმით რომ ну მართლა მართლა არ გეცნოთ რა ვერ ასწრებ მინდა რომ აი ძალიან თბილად წერთ და უბრალოდ აი ასე ვცდილობ მე ვიდეოში პასუხი გააქცეთ და პასუხი ჩემი ასეთი კითხვაზე. ასე როგორ ზუსტად რეზონირდება? ასე რატომ მაინც მოვედი და თქვენი ვიდეო ავირჩიე რა და ასე შემდეგ გოგოებო და ბიჭებო. ვასუხობთ. ჩვენ ვართ საერთოდ ხა როცა ადამიანი სული როცა მოდის დედამიწაზე ის ირჩევს თავის მონათესავის სულებს, რომელიც ეხმარებიან, დამხმარე, არა მხოლოდ თქვათ პარტნიორ და ასე შემდეგ, მაგრამ სული რომ მოდის, მოდიან ასევე დამხმარე, ან ძველი სულები, ან ვისთანაც ჰქონდათ ურთიერთობა წინა ცხოვრებებში და რა თქმა უნდა მოცემულ მომენტში როცა თქვენ გჭირდება, როცა ჩვენ გჭირდება, მოდა ასე ვთქვათ, დახმარება ჩვენ მივდივართ იმ ადამიანებთან, ანუ სამყაროს მივყავართ ჩვენ იმ ადამიანებთან, ვისაც აქვს პასუხი ჩვენს კითხვებზე. ეს შეიძლება იყოს წიგნი. უცბად შეიძლება გადაშალოთ რამე წიგნი წაიკითხოთ. ეს შეიძლება გარეთ გაიგოთ რამე ვინმესგან რამე პასუხი. შეიძლება კიდე რაღაც სხვადასხვა რადიოსგან შეიძლება ზოგჯერ გაიგოთ ინფორმაცია, მაგრამ არიან ახლა ადამიანები, ვინც ახლა აი ეს ეზოტერიკოსები, ვინც ამ თემებზე მუშაობს და თქვენ ხვდებით იმ სივრცეში, სადაც არის პასუხი თქვენს კითხვებზე. არ არის არაფერი აქ უცნაური, ну უცნაური რა თქმა უნდა ახლა არის, როცა შენ არ ახარ დაკავებული ამ თემებით, რაზე ელაპარაკე, მაგრამ როცა უკვე ხარ დაკავებული ამ თემებით, როცა თქვენ უკვე გიზიდებთ ტარო, ასტროლოგია და ასე შემდეგ სხვადასხვა მიმართულებები ეზოტერიკის, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი სულიც იზრდება და უკვე სამყარო გაძლევთ თქვენ პასუხს. ანუ თქვენ არის ასეთი საერთო საინფორმაციო სივრცე, სადაც თქვენ ჩვენ მივდივართ და ვიღებთ პასუხს. ამაზე თუ გინდათ ცალკე ჩაგიწერთ ვიდეოს. Ki kvirdebe bevrna er videos, magam rav knats dog jere khadro ro ar aris, ve magam autsilebat gavaketeb is sias ras kvirdebits da tu gina tkven momtserat ra temebze gindat komentarebshi da me ase gav mele nelnela chagitert videobs svada sva temebze. Всё, laparake bevri, davitsqot mushaoba. Ano mode jere nakhot ekha ra khteba tkvens samsakhuri kariera ase shemdeg. Темепше, ехла рахтеба жеру нахут машин.
Da, finanțează rafteva, ehla. Nahot vistui sa reses situația, da, mereu ocup, nahot ușualot, raik neba, ho. Romanic, ha significația, gindetar, arunkit, ho, tu, cu ei, da, rezumir debat, mașina, cu ei, ugurat, doar drosnul da cargat. Da, cariera. Sam sahul. Nu, dacă n-a hotărât să interesează, ragața de șeleba gulik tkivat, șeleba vihatan dak argatavi, sa parele sam sahul, ai ragața mukt ondat. An șeleba, da, ușut ragața pirik, nu, șeleba svala, ra mukt ondat, e sam sahul, magram, n-a hotărât medex mete argani rasnișnaus. Akaris situația romelic. Unde șeițval, este celin grma arcanier, da, este arcanier, roca, teba, este mai snișna, srotku, e nragat sa periode, gact, ai da ușat sam sahurši, mokt on trami sam sahur, este ca antkveni business, mokt on tho, antkveni sakmianoba, mokt on tho, magram, movide dro, rom tkven, ukwe unde șeițvalot, ek situația, ra, anu, ukwe ragat sa gamut stileba, mihe tkven, ai im tkven sakmianoba, și de droa, ukwe, ცოტა სხვანაირად შეხედოთ სიტუაციას. Ანუ უკვე თქვენი ზრდა აუცილებელი, ანუ როცა სული არის და უშოთ ჩვენ ვართ კომფორტული ზონაში, ხო? Აი სულე და უშოთ ახლა ნუ კარგად მიდის საქმე და უშოთ ახლა კმაყოფილი ვარ, მაგრამ ზოგჯერ შეიძლება არც იყო კმაყოფილი, მაგრამ მაინც ვარ იმ სამსახურში სიტყვაზე, ხო? Მაინც ვაკეთებ იმას, იმიტომ რომ დავუშვათ ამ და ფინანსები, რა ვიცი, მის ფაქსა არ ამან და ასე შემდეგ, ხო, როგორც ჩვენ ვიძახეთ. Ან ვაკეთებ იმას, რაც მე შეიძლება არც მომწონს, მაგრამ ნუ ასეა. Და მოვიდა იმისი დრო, რომ თქვენ უკვე თქვენ სივრცეში რაღაცა მიდის ძალიან დიდი ცვლილებები. Და შეიძლება, რა თქმა უნდა, ახლა ადამიანებს ჩვენ არ გვიყვარს იმდენად. Nu bevrs mode ასე ვთქვათ, ყველაზე არ ვიტყვი იმას, რომ რამე შეიცვალოს და გული მткиვა, რომ რატომ? Სხვადასხვა რაც ვინც 16 დაბადებული არის, ან ვთქვათ მადრიდსაში არის ეს ენერგია, ზოგჯერ ფულის კარმაზეც არის, ხო, და ასე შემდეგ. Ხო, მადრიდსა თუ არის ეს ვინმე ხა პირველად თუ შემოხვედით, იქ მთავარ გვერდზე მაგ დამაგრებული ვიდეო, იქ სადაც მეყვები რას ნიშნავს მადრიდსა. ვინც ეს ახლა თქვენ გეუბნებით იმას, რომ ეს ესეთი არკანი აკადემიანი სხვადასხვა ძალიან კარგად გრძნობს, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს. Უკვე აქ არც ზრდა იქნება ჩემი, არც კარიერა, არც არაფერი, ან საერთოდ რაღაცა უნდა შევცვალო. Იმიტომ რომ შეიძლება საქმე მოგწონთ, მაგრამ აუცილებელია ცვლილება, მაგრამ გული გტკივათ, რომ არ იცით როგორ რანაირად. Შეიძლება აქ იყოს კიდე ესეთი მომენტი, რომ ღალატი იყოს, ანუ ვიღაცა შეიძლება დაუშვათ თქვენ ელოდებოდეთ რამეს და ვიღაცამ ჩაერია და მოგიწია დაუშვათ სამსახურის დატოვება. ესეც შეიძლება იყოს, მაგრამ ერთი რამე იცოდეთ, რომ არ არის ეს არკანი აქ შემთხვევით, ეს იგი უკვე მოვიდა დრო, რომ თქვენ რამე შეცვალოთ თქვენს კარიერაში, თქვენ სამსახურში, ანუ საკმარისია უკვე ასე ჯდომა, კი, უნდა ეს ცვლილებები რაც ხდება, შეიძლება გულს კენენ თქვენ, იმიტომ რომ აი აქ ხო გეუბნებით, იმიტომ რომ აი აქ ადამიანი უკვე გრძნობს, რომ რაღაცა უკვე უნდა შეიცვალოს, უკვე ეგ როგორი მომენტი ისეთ, როცა თქვენ დაუშვათ რაღაცა ნიშანი იყო თქვენთან 1 2 3 15 და ვერ დაიგეთ თქვენი დრო, უკვე всё ამ დროს ახლა ეს ინტუიცია უნდა კარნახობდეს თქვენ, რომ მიდის შეცვალე რამე, შეცვალე. Ხო, და მაგრამ ნუ რაღაც ვერა და უცებ შეიძლება უეცრად მოხდა რაღაცა სიტუაცია, რომ რომელიც დაგაფიქრებინათ, რომ всё დასასრულია, უკვე უნდა შეიცვალოს და ნუ ეს რა თქმა უნდა მткиვნეულია, გაიგეთ, რა თქმა უნდა მткиვნეული და შეიძლება ახლანდია, ნუ არ მოგწონდა და თქვენ შეიძლება გბრაზდებით აქ კიდევაც და იმიტომ რომ ხო გეუბნებით ახლა აი ნახეთ, კი ბატონო, აქ შეიძლება ვიღაცაც იყოს ჩარეული ამ საქმეში, მაგრამ შეიძლება ეს უკვე თქვენზეც არის ლაპარაკი, რომ ნერვიულობთ იმაზე, რა ქვია, თქვენს ფინანსებზე. აქ შეიძლება კიდე
ცდილობთ რომ შეებრძოლოთ დაუშვა და თუ კონკურენცია იყოს სიტყვაზე, ნუ მე მაგალითად ჩემი მიდგომა მაგ კონკურენციას რაც ეხება, კონკურენცია საერთოდ არ არსებობს, არსებობს უბრალოდ ადამიანები, რომლებიც არის დაკავებული იგივე თემებით, რაზეც ხარ დაკავებული თქვენ. და რა თქმა უნდა, თუ გინდათ ახლა გინდა არ აქვს მნიშვნელობა რა სფერო შემუშავს, მაინც თქვენი თქვენთან მოვა. მაგრამ თქვენ შეიძლება მოგწონთ ის რაზეც ხარ დაკავებული და უბრალოდ ნერვიულობ და განიცდით რომ ახლა როგორ გაიქნება ჩემი საქმე, როგორ გაწავა ჩემი საქმე. ხო, ან შეიძლება ისეთი რამე თქვენ ცხოვრებაში შეიცვალა, უცებ, უცებ რომ გაოცებული ხართ, რომ აი ეს რანაირად თავიდან უნდა დავიწყო ყველაფერი ნულიდან, ეგეც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ახლა ძალიან ბევრი რაღაცები ხდება ცვლილებები სამყაროში და შეიძლება უცბად მოგიწია თქვენს და ეს იყოს სრულიად აი ნუ მოულოდნელი შეიძლება იყოს, მაგრამ რაღაცა შეიცვალა, ხო, და ეს უნდა მიიღოთ, ხო? Ну, ნახოთ ახლა შემდეგ როგორ გამვითარდება ახლა ამ კვირაში. Да, кай. Модит ახლა ნახოთ ახლა ფინანსებში რა ხდება. ფინანსებში. ფინანსებში ცრა რა გითხრათ, რომ პრინციპში შეიძლება თქვენ აკაც გრძნობთ რაღაცნაირად, აი როგორ არის ეს, რომ გითხრათ სულ უფულოდ ხართ, მასე არა. Пули гакт, მაგრამ აქ არის როგორი, აი თითქოს აკაც აი ხო გითხარ, ფიქრობთ ეხლა, აი როგორ იქნება, რანაირად, იმიტომ რომ ხო გიობნე, აქ თითქოს რაღაც ესეთი ენერგიები მოდის, რომ აი რაღაც ახალი, ახალი შემოდის და არის ეს ახლა, ну, жрица როცა არის, жрица არის რაღაცა საიდუმლო შეიძლება იყოს, ხო? Ან შეიძლება მოალა. Мага как упро ракомбац модис, როგორი მე თქვენ გინდათ რო იყოს ტრანსტაბილური, შეიძლება თქვენ რაღაცას წავით, სხვადასხვაეს აქ. Да, а კიდე როგორი მომენტი, იცით, შეიძლება აქ კიდე ვიღაცის ეს იქნება ეს და უშუალოდ ფიქრობთ, რომ ეხლა სხვანაირად უნდა წავიყვანო ჩემი საერთოდ სამსახური კარიერა და ან ფინანსები რაც შემოვა, მე უნდა უკვე სხვანაირად მიუდგე. შეიძლება რამისში ისწავლე თქვენ ესეთი მომენტი, რომ აი თქვა, უნდა გადავდო, უნდა შევინახო, უნდა დავაგროვო რამისთვის და დაუშვათ ახლა ადრე ფული მოვიდო და ეგრევე ხარჯავდა. ეხლა სხვანაირი მიდგომა გაქვს, ანუ რაღაცა უნდა ვისწავლო, რომ თქვა ახლა დაუშვათ ეს ფული მჭირდება თქვა საყიდლებზე, ეს ფული მჭირდება იმისთვის, რომ რაღაცა თქვათ ვიყიდო, ან ეს თქვათ ანაბარზე გადავდებ, ну აქ ხო ხედავთ ხა ადამიანი სწავლობს, ნელ-ნელა სწავლობს იმას, რომ რაღაცა სტაბილური შემოსავალი კი გაქვთ ხა, მაგრამ ფიქრობთ უკვე ეს სტაბილური შემოსავალი როგორ გავანაწილო ისე, რომ მე ყველაფერზე მეყოს. აი აქ ეს მომენტიც არის, ვიღაცას გაქვთ თქვენ ამ ფულის თემაში. კი ბატონო, ხო. აი რაღაც, ხო, იმიტომ რომ არიცით ახლა საერთოდ აი ფული მოვა, როგორ მოვა ჩემთან, ხო? ანუ შეიძლება ნერვიულობთ, ხო, მაგაზეც ახლა. ანუ ახლა კი არის რაღაცა სტაბილური, მაგრამ აქ ხო დავინახე ჩვენ რო რაღაცა იცვლება, ხო? და აი ეს არასტაბილური სიტუაცია შეიძლება გაგდებს ისეთ მდგომარეობაში, რომ უნდა დავფიქრდე. ახლა სწორედ უნდა გავანაწილო ყველაფერი, რომ არ დავრჩე მერე ისე, რომ თქო, ანუ ზედმეტი ხარჯები არ გავაკეთო, ან ну რაღაც ანალიზსაკეთე. აქ უფრო ღრმად ვდგები თქვენ თემაზე. გაიგეთ, რომ უყურებთ, რომ აი როგორ რანაირად მიუდგე ამ საქმეს ისე, რომ არ დავრჩე აი ასეთ მდგომარეობაში. Ну, შიში შეიძლება გქონდეთ ახლა ერთგვარი, რომ სულაც არ ну არ სანერვიულო რაღაცა პატარა გაქვთ, მაგრამ აქ თქვენ სწავლობთ. აქ არის ესეთი სწავლების პროცესი, როგორ გავაკეთო, იმიტომ რომ გაქვთ შეიძლება რაღაცა ოცნების შეება ზოგს დაუშვათ, ახლა უნდა სამოგზაურო წასვლა დაუშვათ, ან სადმე წასვლა, ან გადასვლა და ფიქრობთ, რომ როგორ გავაკეთო, ან იქ სადაც მე წავალ, იქ რანაირად იქნება ჩემი ფინანსური მდგომარეობა, ხო? ზიხარ შეიძლება და წერ თქვა, აი ეს ამისთვის, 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 რომ ეს რაც მაგას შემოსავალ რო გავანაწილო, ну ეგეთი რაღაცა და თუ კიდე რამეზე, სხვა რამეზეც ფიქრობთ, სიახლეზეც ფიქრობთ. ეგაც არის. კარგით, ხა? აჰა. აქ შეიძლება კიდე როგორი მომენტი, იცით, ელოდებით ვიღაცა, შეიძლება ელოდებით ვალის დაბრუნებას და ნერვიულობთ, რომ დამიბრუნდება თუ დავკარგე. აღარ ვიციო. ან შეიძლება ფული სადღაც გააგზავნეთ და უშვა და
De aici arga de picrop te care am și să ai să te vedeți poli și mova e că te rog să se mova și le va eu ai aba e ce cu riscan mă lăbă și vna hot e care ce rana e rat i knebat kveni kariera samsakhuri biznes e vis ra gavt shevkhedot e khache shevkhedot rogor ikneba ak situatsia rogor ganvitardeba eti kviris ganmavlobashi ak ეს კვარ კარიერა. Так, да, ახლა ეს ნახოთ უკვე ფინანსები, ხო? ფინანსური, ну, აქ ნახეთ უკვე გვეუბნებიათ, რომ მოგეშინიათ. Так, უიდე და რა იყოთ, რა, ხო? აი, არ ნერვიულობს, არ რა იყოთ, რა იყოთ, რა იყოთ, გოგოებო და ბიჭებო. ყველაფერი კარგად იქნება. Так, ნახოთ. Უკვე იქნება. Da, kidi raunda v knatice, ce naka, survili, da, glavic plaho, ce ai picrat survili, ragindat kven ampira și ro, șegi srudet, da, tu șegi srudebat. Aba ce ai picrat ehla, survili, et ampira și tu șegi srudeba. Ok, ok, ce talet. Da, vezi cot, cariera. Ra შემიძლია გითხრათ, აი რაც თქვენ ჩაიფიქრეთ კარიერაზე, რაც ეხება, ხო? აქ აუცილებლად უნდა შეგეცნობოდეთ, რატომ გეტყვით. Პირველ რიგში, კიდევაც გეუბნებიათ, ის საქმე კიდე გვაჩვენებენ, რომ ჩვენ მოგწონს, ხო? ანუ ეს საქმე თქვენ მოგწონთ. Თქვენ ეს აი როგორ გითხრათ, იცით საერთოდ ახლა არ არის აქ უკვე არ არის სანერვიული, იმიტომ რომ გამოსწორდება, აუცილებლად გამოსწორდება, იმიტომ რომ აქ ადამიანი არ ზის ისე და არ გლოობს, ასე ვთქვათ, ვაიმე, ვაიმე ეს რა მემართება. რაღაც ეს უკვე ამოქმედებით. Თუ დაუშვოთ თქვენ სამ ფიქრობთ გადასვლაზე სადმე გადახვალ. Თუ დაუშვოთ თქვენ ფიქრობთ იმაზე, რომ დაუშვოთ ახლა აი აქ სამყაროს შევებრძოლები, ანუ ყველანაირად, ყველანაირად ჩემ პოზიციას დავიცავ. Ანუ აქ აუცილებლად თუ დაუშვოთ აპირებ წასვლას საზღვარგარეთ და ანუ დაუშვოთ ფიქრობთ წასვლაზე, ხო? აუცილებლად ეს გზა გიქნებათ, იმიტომ რომ თქვენ ყველაფერს გააკეთებთ, გააკეთებთ. Tu დაუშვოთ ახლა ინტერნეტში მუშაობთ, კი ბატონო. Tu ასე წოდებული კონკურენტები, როგორც ჩვენ ვთქვით, თქვენ გაიმარჯვეთ, იმიტომ რომ აქ რაღაცა ბრძოლაც მთავრდება, გაიგეთ და მიიღებთ თქვენ იმას, რაც თქვენთვის არის სასურველო, ისეთ სამცხე, ну, თუ ელოდებოდეთ დაუშვოთ კლიენტებს, ხო? კი ბატონო. Იმიტომ რომ ახლა არის აქ ახლა ესეთი რამე, ხო, მაინც შემოჭკა ჟეზა. Ай, я вам находки да? Угу. Ой. Угу. И, а як нахат, рагаца периоды брдзоли срулдеба, срулдеба, рагаца за ткан брдзолобде чейлеба, хо? А, ну, шейба, ткан ставзе за брдзолобде, хо, жейлеба, да, ушу, тэхла, ико, ткан ставши, ро, икнеба, ай, шишеби, хо, ай, шишеби, ро, гвачуэн, ай, чуэн, ро, рагаца, майн, цехла, ანუ ედასავით შეიძლება გეცა თქვენ ეს მომენტი, რომ გული გეთკინა და შეგიშინდა და ვაიმე რა იქნება, როგორი იქნება. Თუ დაუშვით ჩვენ კონკურენციაზე ვამბობდით, რომ თქვენ ახლა აქ თქვენ გაიმარჯვით ყველა ვარიანტში მაგას და პლუს კიდე ნახეთ რა მაგარი არკანები მოდის ახლა. აქ არის ადამიანის სიტუაცია, ხა თქვენ რა არჩივანის წინით ეგეთ ეს არჩივანი რა თქმა უნდა უფრო დალაგდება, აქ ახალი ახალი გზები, ახალი სტაბილურობა მოდის, გაიგეთ, იმიტომ რომ ეს საქმე გეუბნებით თქვენ მოგწონთ. აქ შეიძლება სხვადასხვაშორის ვიღაცა მუშაობდა იმასეც, ტურისტული ბიზნესი ქონდა, ეგეც შეიძლება, ან უცხოელებთან მუშაობდით, ან უცხო ენას დაუშვოთ ახლა, დაგჭირდათ ახლა, რომ თქვა, აი უცხო ენა უნდა ვისწავლო, იმიტომ რომ ჩემ კარიერას ეს სჭირდება და მართლაც შეისწავლეთ ისე კარგად, რომ ისეთი შეიძლება მასწავლებელი შეხვდეთ თქვენ, რომ მართლა მოგეწონება და აი კარგად და ადვილად ისწავლეთ, გაიგეთ, ადვილად ისწავლეთ და თან ახლა კარგი საფუძველიც, ან კაი საფუძველიც მოგცემთ დაუშვოთ, ხო? აქაც ეგეთი მომენტიც არის. თუ დაუშვოთ სამუშაოდ, აი სასწავლებლად მიდიოდეთ, კი ბატონო,
Agat არის ეს მომენტი რომ თქვენ გმაყოფილი დარჩებით იმით რომ დაუშვათ აქ ნუ მოიგებთ თქვენ ამ თქვათ grant ან როგორ არის თქვათ ну სწავლას რაც ეხება ყოველ შემთხვევაში აგაც არის იმის საშუალება რომ თქვენ ისწავლოთ მართლა იქ სადაც გინდა აქ შეიძლება შემოთავაზ ან სხვა ქალაქში ან სხვა ქვეყანაში ეგეთი რაღაცა ისეთი მომენტი არის და პლუს კიდე კიდე რა კიდე რა. წინსვლა გაქვთ, რაზეც თქვენ შინაგანად აი გეშინოდეთ შეიძლება ბრძოლობდეთ ხო? ახლა ჩემთვის მაგალითად აი ეს ხმალების ხუთიანი ესეთი არკანი არის, როცა ადამიანი დაუშვოთ გულში ფიქრობს, ანუ თავის თავს ებრძვის, იმიტომ რომ ეს მაინც ხმალი ყოველთვის არის ჩვენი გონება, ჩვენი ფიქრები, ჩვენი აზრები, ხო? აქ ადამიანი მოუგებს, ასე თქვა, თვითონ თავის თავს ბრძოლაში, ასე თქვა, ხო? და წინსვლა გექნება. თუ დაუშვათ ახლა ფიქრობდეთ, ან არ გამომივა, ან რა იქნება, ყველაფერი ძალიან კარგად იქნება, იმიტომ რომ წინსვლა გაქვთ. კიდევაც გეუბნებით, თუ სადმე გადასვლა, აი თუ დაუშვათ კონკურენცია, ხო? ფიქრობთ, აი მაინც თქვენი აზრი, თქვა, კონკურენცია რამე რომ ყველაფერი ძალიან კარგად დაлагდება. აქ რაღაცა სხვა უფრო თითქოს რიცხვი როგორი მომენტი, აი სუბუკა წავა საქმე რა, უფრო ადვილა წავა საქმე, უფრო საერთოდ ახლა რა არის ეს ზოგჯერ ღირს რომ აი სიტუაციას გაუშვა და აქ მაღალი ძალები მოგეხმარებიან და სწორი არჩევანი იქნება, მაგრამ ეს გაძლიერს თქვენ სტაბილურობას. რაღაცა თუ ახალი საქმე თქვენ რამე აერჩიეთ, ყველა ვარიანტში ეს არის გულით არჩეული და კმაყოფილი უნდა იყოს თქვენ ყველა ვარიანტში. აქ თუ დაუშვოთ ახლა ჩააბარეთ სადმე რამეზე, ვთქვათ, ანელოდებით პასუხს, ეს პასუხი უნდა იყოს თქვენთვის დადებითი, იმიტომ რომ აქ არის მომენტი, როცა ადამიანი ახლა, ნუ მაინც გაქვთ თქვენ რა რაღაცა ეჭები, რაღაც მომენტები, შეიძლება ზოგჯერ შეიძლება გუსოვ ვიღაცას გაბრაზდეთ სიტყვაზე, მაგრამ მაინც უფრო წინსვლა არის. თქვენ თავში ბრძოლა, აი კიდევაც დავაზუსტე, თქვენ სწორედ თქვი. თქვენ თავში არის ბრძოლა, მხოლოდ და მხოლოდ როგორ იქნება, რანაირად იქნება, გამოვალ არ გამოვალ, მაგრამ გაემარჯვეთ ყველა ვარიანტში, გაემარჯვეთ თქვენ და გექნებათ წინსვლა და გახარება. გახარება ყველა ვარიანტში გაგიხარდებათ. ანუ აქ არის სწორი არჩევანი, ხო, რაზეც ფიქრობდეთ თქვენ, აი რაზეც თქვენ ფიქრობდეთ, მართლა გექნებათ წინსვლა და აქ მართლა გეუბნებით, რომ სხვათაშორის ძალიან კარგია მედიტაციები გააკეთეთ, ხო? ვისაც ახლა მე მაქვს ეგ მედიტაციები, მე მეკითხებით ახლა იმაზე ფულის მუსიკას და ახლა კიდე ერთ მაგარი მედიტაცია ნახე. მაგასაც გადაგითარგმნით რუსულად და დავდებ აუცილებლად, იმიტომ რომ მედიტაცია მუშაობს ყოველთვის გვეცნობიერებას, ხსნის და ეგეთ რა ხდება და წინსვლას გაძლევთ ყველა ვარიანტში. იმიტომ რომ ძალიან ი პლეილისტში მაქვს, ნახეთ ეგ პლეილისტი რო არის, ეგ არის დამაგრებული მედიტაციები და ნახეთ. იმიტომ რომ ეს და სასურველო გააკეთეთ, ანუ ყოველ დღე ან რამდენ თქვათ ახლა სულ მცირე ერთი კვირა მაინც გააკეთეთ და თან როცა თუ ვაფშე არასოდეს გაგკეთებიათ, ვაფშე 21 დღეც არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ თუ არადა ეს პირველივე დღიდანავე მუშაობს ეს მის შემოწმებული მაგ მე ეგენი უკვე არა ერთხელ მე საერთოდ რამის არ თავაზობ და არ ვდებ, რასაც მე ჩემ თავზე არ მაქვს გამოვლილი და ამიტომ გეუბნებით რომ აქ ცოტა ბრძნულად მიუდეგეთ, ასე ვთქვათ, ცოტა ну ისე კი არა დაუშვოთ რომ კი ბატონო მე ხა ბიზნეს ტრენერიც ვარ და ვიცი როგორი мотиваცია უნდა ადამიანს მივცე იმისთვის რომ რამე გააკეთოს, მაგრამ ზოგჯერ არის ესეთი მომენტები რომ გჭირდება ჩვენ აი სულიერი მიდგომა, ან ზოგჯერ ვთქვათ აი მედიტაციები ხსნის ძალიან კარგად გვეცნობიერებას და ის გაძლიერებს თქვენ ბიცკს, გაიგეთ? და ნახა გოგოები ხა ვინც მოდის ჩემთან კონსულტაციაზე მატრიცაზე, მე ვაძლევ ძალიან მაგარ მედიტაციებს მხოლოდ რუსულად, ქართულად ისინი ძალიან გრძელები და თან ეს სხვისი მედიტაციები ჩემი არ არის და ну მაგას ახლა უბრალოდ აი თუ ვინც რუსული იცის იმად ყოველთვის რა თქმა უნდა კონსულტაციის მერე ვაძლევ და გოგოები ძალიან კმაყოფილები არიან, იმიტომ რომ მართლა ძალიან იცვლება ბევრი რამე ცხოვრებაში და სულ სხვანაირად უკვე ფიქრობ, სულ სხვანაირად უდგები საქმეს და გექსნება გზა. გაიგეთ რა ხდება? კაი, ეს ასე დავტოვოთ, ეს იგი აქ ძალიან კარგი სიტუაციები გვაქვს ჩვენ ყოველ შემთხვევაში. აქ მე მომეწონა ეს პოზიცია, და ნახე, ну,
ცხრიანი პენტაკლების, ანუ ყველანაირად თქვენი ძალა გამოჩდება აქ. წინსვლა გექნებათ აუცილებლად, მაგრამ თქვენზე დამოკიდებული ძალიან ბევრი. Так, ფინანსები, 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 ფინანსები. Ох, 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 рами. Ая гёбне, так, рагаца сиахле. Ну, в принципе, ехла из бнели калдорис дабнелеба, то рагаца изахян дирефанис дабнелеба астрологет, мами ехла астрологи ара вар, маган вицро, эс ძალიან მოქმედებს, რა საერთო და ადამიანს რაღაცა დასასრული მიდის, სრულდება ხო 8 ნოემბერს და მაგ პერიოდში ცოტა შეიძლება ძნელი მომენტებიც ჰქონდეთ, შეიძლება რაღაცა იცვლებოდა თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება სხვანაირად შეხედეთ თქვენ სიტუაციებს და აქ შემიძლია გითხრათ, რომ რასაც თქვენ ელოდებოდით, ამიტომ რომ მოლოდინი ხო ქონდა თქვენ რაღაცნაირად, რომ მაინც ელოდებოდით, რამის შემდეგს მაინც აკეთებდით ხო რაღაცას. აი აქ იქნება განულება და მართლა იქნება ძალიან კარგი შემოსავალი გაქვთ. თუ დაუშვით თქვენ ელოდებოდით და ფიქრობდით, რომ ან არ იყოს შემოსავალი ისეთ როგორც თქვენ გინდოდათ, მაგრამ მაინც გულში ელოდებოდით, თუნდაც შეიძლება ვალის დაბრუნება, რომ ფიქრობთ აღარ დამებრუნებენ, დაგიბრუნებენ ამ ვალსაც, ხო? შეიძლება ფიქრობდეთ სხვაგან გადასვლას, კი ბატონო, გადახვალ. აქ რაღაცა სიახლე ოჯახში იქნება სხვათაშორის, შეიძლება ვიღაცა შვილი გაუჩნდება და იქნება რაღაცა წვეულება და ბავშვი ნენი ფურცად ჩუქება, რომ მაყოფილი იქნება, ეგეთი რაღაცა შეიძლება მოხდეს რა. შეიძლება საოჯახო ბიზნესის დაწყებასაც დააპირებთ, დაუშვათ, ფიქრობთ, რომ აღარ მინდა თქვათ მე უკვე მუშაობა იქ ვინმეზე, მე მინდა ჩემი ბიზნესი და ფიქრობდი რანაირად გამოვა, არ გამოვა, კი ბატონო, კი გამოვა. ხო, აქ ახლა უბრალოდ ახლა მოიცადეთ აქ რა ხდება ფინანსებზე. Хо, ай нахат რა ხდება. საერთოდ 22 არკანი ახლა აქ ნულის არკანს აჩვენებენ რა. ეს არის როგორი არკანი? როცა გვეუბნება რომ არ არის საჭირო რომ შენ იყო ძალიან მიჯაჭული ფულებზე. უფრო მსუბუქად შეხედე ბავშვებს, ნუ მიიჯაჭვები, გაიგეთ ამ სიტუაციებს. არის ესეთი მომენტი და უშ და აი 22-ში დაბადებულები ვინც არიან, ან 22 ენერგია თუ არის ფულის კარმაზე, ანუ კარჩი ან თუ არის 22 ენერგია. არის ზოგჯერ მინუსში როგორი სიტუაცია, როცა ადამიანი ძალიან არის ანუ დამოკიდებული, თქვათ, იმ შემოსავალზე, სიტყვაზე, ხო? აი თუ ფული არა, ძალიან რთულად იტანს მაგ სიტუაციას, ხო? აქ კარტა გვეუბნება, ნუ არ გინდათ გაუშვით ეს სიტუაცია, გაუშვით, იმიტომ რომ მოვა, მოვა მაინც კარგი შემოსავალი, მოგივად აუცილებლად, თუ შენ სულ იფიქრებ ამაზე, რაიმე ფული არა მაქვს, აი აქ როგორ უნდა იყოთ ის, ანუ ბავშვივით მე მოიკეცეთ, ანუ ეს რას ნიშნავს? აი დაუშვით თქვენ შვილს, რომ რამე უნდა, ბავშვს, შვილს, შვილის შვილს, რა ვიცი, ვინც ყავს, ხო? ბავშვს, საერთოდ ბავშვს მიდგომა როგორია? მე მომეწონა აი ეს სათამაშო, ეხა ბავშვი ხო არ ფიქრობს იმაზე, რომ ვაიმე რა ხავქნა, ეხა სად ვიშოვო ფული, სად წავედო, სად ვიმუშაო, აი საერთოდ როგორ მინდა, მინდა და ეხა რა ხავქნა ფული, არა, არა, ის როგორ ფიქრობს? მინდა, მოდეს დედიკო, მინდა ეს ძინა, ხო სიტყვაზე. ის არ ფიქრობს იმას, დედას აქ ფული არ აქვს, იმან გაუშვე სიტუაცია, მოეწონა, მოვიდა უთრა. ანუ ეგ როგორი მომენტია? გაუშვით სიტუაცია, გინდა თუ თქვენია, მაინც იქნება თქვენი ყველა ვარიანტი რა. და რას უფრო მსუბუქად, ანუ დღეს არ მაქვს ხვალ მოვა, ხო? სამყარო მე ისე არ დამტოვებს არასოდეს, რომ დაუშვოთ მე არ მომწეს ის რამდენიც მჭირდება. კარგით, ახლა ამაზე შემიძლია ვილაპარაკოს ძალიან ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ახლა ძალიან ბევრი დრო მაქვს საერთოდ მაგ თემებზე, ნუ მუშაობდე რა ამ თემებზე და ვიცი როგორ მუშაობს საერთოდ ეს სიტუაცია. ამაზეც თუ გინდათ, ნუ დაწერეთ და რა ვიცი, მე ახლა მეც გავაკეთებ რა, თუ ვნახავ რამდენს ჭირდება ამ თემებზე საუბარი და აუცილებლად რამით დაგეხმარებით. ან მოგძანდეთ ახლა პირად კონსულტაციაზე, იქ ყველა ვარიანტი ახლა იქ გეტყოთ, იმიტომ რომ იქ მაინც ახლა როცა ვხედავთ ამ ხო ფულის კარმასაც ნახულობ და ყველაფერს და იქ უკვე მეც ლაპარაკობთ ხოლმე და საუბრობთ. კარგით. ანუ კიდე რას გვეტყვიან? ხო, აი კიდევაც გვეუბნებიათ, რომ ყველაფერი თქვენ ხელს არის, ხელშია. აბსოლუტურად თქვენ ხელშია ყველაფერი. როგორც არ არის საჭირო თქვენ ვთქვათ აქ ენერგიულად, არა, უბრალოდ შეხედეთ სიტუაციას, ისე მართეთ თქვენი საქმე როგორც საჭიროა და ყველა ვარიანტი ახლა აქ ეს სიახლე და რამე იქნება თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა გაგიხარდებათ, ძალიან გაგიხარდებათ. აქ შემიძლია გითხრათ, რომ ვიღაცა გაგახარებთ თქვენ დაუშვით შემა მეუღლე ან მამაკაცი, რომელიც არის თქვენს ან თქვენი საქმეც.
საქმე. თქვენი სტაბილური საქმე. Убрал არა ნერვიულო, არ არის საჭირო თქვა აქ დაიძაბოთ, ხო? კი. აი სიახლე, აუცნახეთ რა სიახლე. თქვენ რაღაცას გაიმარჯვებთ, გაიმარჯვებთ და გეკნება წინსვლა ყველა ვარიანტში. ის სიტუაცია, რომელზე თქვენ ფიქრობდეთ, აი არ იცოდეთ გადაწყდება თუ არა, აუცილებლად გადაწყდება. ყველა ვარიანტში მოერევეთ თქვენ რა და რაღაცა სიახლე შემოდის თქვენ ცხოვრებაში. აუცილებლად. ეს ნახეთ ხუთიანი ხო იყო, ხმალებს ხო გახსოვთ. აუცილებლად ამას მოერევეთ. ყველა ვარიანტში სიახლე შემოვა აქ და წინსვლა გეკნებით. ასე მოკლე გავაკეთეთ ჩვენ ახლა ფინანსებზე და შემდეგ ვიდეო იქნება უკვე ურთიერთობაზე, ხო? სურვილი. სურვილი. მოდი, სურვილო. კი, აუცილებლად. აქ დაჟე კომენტარების გარეშე აუცილებლად იქნება თუ სამე წასვლა გინდა, თუ რამე შეცვლა გინდა, თუ რამე გადასვლა სამე გინდა. აქ აუცილებელი არის სურვილის შესრულება. შეიძლება ვიღაცა დაგეხმაროთ კიდევაც. Თქვენ ამ და შეიძლება даже ისე უცებ მოხდეს რომ ველოდებით შეიძლება კვირის ბოლოს და შუა კვირაში მოხდეს ან вообще დღესვე ან ხვალვე ან ხო ხდებით რა ანუ ძალიან ძალიან მარე მოხდება ეს თქვენი სრულის ასრულება все чему ламазебо какоцит бევრი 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 მადლობა თქვენი კომენტარებისთვის და მინდა რომ კარგი იყოს ყველაფერი და მხოლოდ და მხოლოდ ამ კვალიფიკაციამ შემოგიტანოთ საუკეთესო ყველაფერი იმდენი ფული რამდენი საჭირო და კარგი სამსახურები და კარგი საქმე და რაც მთავარი მინდა გისურვოთ რომ ყველას თქვენ მქონდეთ ის საქმე რომელიც თქვენ არა მარტო ფინანსებს მოგიტანს სულიერად შეგავსებს სულიერად როცა იქნებით შევსებული და როცა იმ საქმეს გააკეთებთ რომელიც თქვენ მოგწონდა ქსიამონ ფული საუცილებლად მოვა.